ჩვენ კიდევ ერთ საკითხს უნდა შევეხოთ, ეს არის თერთმეტყველთა შეხედულებები ისტორიის საკითხების შესახებ. აქ საუბარი არის მათგან ისტორიის მნიშვნელობის გააზრებაზე, ბრძოლა ისტორიის საქართველოს ისტორიის ფალსიფიკატორთა წინააღმდეგ, ასევე ცალკეული საკითხები, რომელიც უფრო თეორიული საკითხებია, მაგალითად როგორ ესმოდათ თერთმეტყველებს ისტორიული პროგრესის ხასიათი, როგორ სასწავლდნენ ერს, როგორც მისთვის დამახასიათებელ ნიშნებს, რა მიაჩნდათ მათ ისტორიის მამოძრავებელ ძალად და ასევე შევეხებით მოკლედ მათ მოსაზრებებს საქართველოს ისტორიის ცალკეულ საკითხებზე. ნუ თავდაპირველად რა თქმა უნდა ვთქვათ ის, რომ ქართველი სამოციანელები საქართველოს უპირველეს პრობლემად დამოუკიდებლობის მოპოვებასა და დაკარგული სახელმწიფოებრიობის აღდგენას თვლიდნენ. ამ სანუკვარი ოცნების მიღწევისათვის მათ საჭიროდ მიაჩნდათ ხალხში ეროვნული თვითშეგნების გაღვივება, მათი გამშველვა პატრიოტიზმის, კანონიერი ეროვნული სიამაყის ცნობით. ამ უაღრესად საჭირო და საპასუხისმგებლო საქმეში თვალსაჩინო როლი სწორედ ისტორიას უნდა შეესრულებინა, ანუ ჩვენი წარსვლის საბჭოს დამოუკიდებლობისათვის, კეთილდღეობისათვის თავდადებულ გმირთა საქმეების ცოდნას. თერდალეულები პირველ რიგში ისტორიული ფაქტების ობიექტურ გაშუქებას, პირუთნულ შეფასებას მოითხოვდნენ. მათთვის დაუშვებელი იყო ისტორიის რაიმე მოტივით გაყალბება, შელამაზება, მაგრამ ისიც უნდა აღინიშნოს, რომ თერდალეულები ასევე შეუპოვარნი იყვნენ მშობლიური წარსულის უსაფუძვლოდ დამცირებას შებღალვის არც თუ იშვიათ შემთხვევებში. მათ სწამდათ, რომ მხოლოდ მიუკერძოებლად დაწერილ ისტორიას მისი ყველაზე ნათელი ეპიზოდებით შეეძლო გაეღვივებინა და დიადი იდეის გარშემო დაერაზმა ხალხი. წარსულის ცოდნის გარეშე, წერს ილია ჭავჭავაძე, არ არსებობს თაობათა შემოქმედებითი მემკვიდრეობა და ფერხდება ისტორიული და საზოგადოებრივი პროგრესი. აი ასე დიდ შეფასებას აძლევდა ისტორიას ილია ჭავჭავაძე და რატო მარტო ილია, მთელი მისი თანამებრძოლები, მთელი დასი თერდალეულთა. მაგალითად აგაგი წერეთელი თვლიდა, რომ დროის ცვალებადობა ყოველთვის მრავალ სიახლეს ამკვიდრებდა ცხოვრებაში, ახალი იჭერდა ძველის ადგილს, მაგრამ ისე, რომ ეს ახალი მისთვის გამოსადეგსა და მისაღებს ითვისებდა და ისის ხორცებდა. თვით მასშტაბური ცვლილებების დროსაც, განახლების ეპოქებშია ძველი წარსულიდან მომდინარე ბლომად არის შემორჩენილი. ამიტომ დღევანდელობისა და მისი საჭიროების ასახსნელად აუცილებელია წარსულის კვლევა. თავსებით სწორი პოზიცია აკაკისეული, რაც აბსოლუტურად გაზიარებულად შეიძლება დღეისთვის შეითვალოს. დიმიტრი ბაქრაძეს ცნობილი პროფესიონალი ისტორიკოსი, ასევე რომელიც თერდალეულთა თანამებრძოლი იყო, ჩვენ უბრალოდ მაინც უნდა ვიცოდეთ, რომ ამ საქმიანობებში, რომელზედაც გზადაგზა საუბარი ჰქონდა, იქნება ეს წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება, ცალკეული ჟურნალ-გაზეთები თუ ასე შემდეგ, უშუალოდ მათ შექმნაში და მოღვაწეობაში დიმიტრი ბაქრაძე ისე აქტიურად არჩენს. რატომ? იმიტომ რომ მას სააქტიურო თავისი სფერო აქვს, ეს არის ის საქართველოს წარსულის კვლევა და ჩვენ თუ ვინმეს დავასახელებთ მე-19 საუკუნის ქართველ ისტორიკოსთაგან, პირველ რიგში რა თქმა უნდა დიმიტრი ბაქრაძეს. მაგრამ მარტო დიმიტრი ბაქრაძეს არა, ილიასაც, აკაკისას, ვაჟებშაველას, სერგი მესხის, გიორგი წერეთელს, ნიკო ნიკოლაძეს და სხვათა გამონათქვამებში თავს იყრის ისტორიის მნიშვნელობის მრავალმხრივი გაგება. ნუ კერძოდ, მათგან აღიარებულია, რომ ისტორიული წარსულის გაცნობით ისტორია წარსულის გაცნობით თანამედროვეობასაც გვაგებინებს, გვეხმარება სამომავლო ორიენტირების დასახვაშიც. წარსულის მაგალითების გაცოცხლებით ხელს უწყობს პროგრესული მსოფლმხედველობის დამკვიდრებას საზოგადოებაში. ამ ადამიანთა სწორი შენიშვნით, მათი სწორი აზრით, საკაცობრიო პროგრესი დროში უსასრულოა და წარსულთა მჭიდრო მემკვიდრეობით კავშირში ხორციელდება. მყოფადი აწმყო და მერმისი მსოფლიო ისტორიის ერთიანი სივრცეა და მათი ლოკალიზაცია დაუშვებელია. ანუ
შეუძლებელია ჩვენ გავმიჯნოთ ერთმანეთისაგან ეს წარსული აწმყო და მომავალი მათი კავშირი, ასე ვთქვათ, მათი აქ არის დიალექტიკური კავშირი მათ შორის, ერთმანეთს განაპირობებენ და აქედან გამომდინარე ეს არის ისტორიის ერთიანი სივრცე. ისტორიული მემკვიდრეობა ნიკო ნიკოლაძისა და სერგეი მესხის აზრით საზოგადოების განვითარების საზრისია. კაცობრიობის შემადგენელი სუბიექტების, ეს არის ერები, ხალხები, ინდივიდუალობის შენარჩუნების პირობა. აი აქ ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის, თუ დააკვირდით ამ, თქვათ, გამონათქვამს, მნიშვნელოვანი აზრია გატარებული, რომ ისტორიული მემკვიდრეობა ერთი მხრივ არის მთელი კაცობრიობის და მისი შემადგენელი ნაწილების, ანუ ერებისა და ხალხების ინდივიდუალობაში იგულისხმება სწორედ მათი ეროვნული სახე, ინდივიდუალიზმი, შენარჩუნების პირობა. ამის მოწყვეტით, ანუ ამ მემკვიდრეობის არარსებობით, ან დავიწყებით, ან დაკარგვით, სწორედ ეს ინდივიდუალობა იკარგება, ну რაც პრინციპში არის კიდეც რუსიფიკაციის მიზანი და მეორე მხრივ არის მის წინააღმდეგ ბრძოლა, ანუ ამ ისტორიული მემკვიდრეობის შენარჩუნება არის ერთ-ერთი მთავარი საზრუნავი, თუ არა მთავარი საზრუნავი თერდალეულებისა. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ თერდალეულები განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებდნენ ისტორიას, როგორც ხალხში ეროვნული ცნობიერების, ჭეშმარიტად მამული შვილური ცნობების და მისწრაფებების აღზრდის საუკეთესო საშუალებას. აი ილია ჭავჭავაძის ცნობილი გამონათქვამი, რომ ისტორიის დავიწყებით ერის არსებობას ნიადაგი ეცლება, ამას ასეთივე აზრი სხვა მოღვაწეთა გამონათქვამებშიც არის ფიქსირებული. ასეთი ხალხი გასაქრობად არის განწირული და რომ აფს თუ ნუ შესაძლებელს გასაგებია, ხო, აქ კომენტარს აღარ არის მე მგონი საჭირო. ასევე აბსოლუტურად სწორია სერგი მესხის ვაჟა-ფშაველას მტკიცება, რომ თანამედროვე ერების ტიპოლოგიური და ფსიქოლოგიური ნიშანთვისებები ხანგრძლივი ისტორიული პროცესის შედეგად ყალიბდება. ანუ ეს არ არის არავითარი უცებ გაჩენილი, ვთქვათ, თავისებურებები, ან რაღაც შემთხვევით გარკვეულ ტერიტორიაზე გარკვეულ გეოგრაფიულ პირობებში ცხოვრებით გამოწვეული, არამედ მთავარი, რითაც თქვათ, ცალკეული ერები თავისი თქვათ, კულტურით, თავისი ფსიქოლოგიური ნიშანთვისებებით, ან საბოლოო ჯამში ეროვნული ნიშანთვისებებით განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, ეს განპირობებულია ხანგრძლივი ისტორიული პროცესით. ანუ ჩამოყალიბებულია წარსულში და რა თქმა უნდა თანთანობით ეს თვისებები განვითარებადია. ასევე ჩვენ უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ თერდალეულები რატომ თვლიდნენ ისტორიის ცოდნას კიდევ აუცილებლად. მაგალითად შეგვიძლია მოვიყვანოთ სერგი მესხის, თქვათ, ციტატა, მაგრამ ამამდე უნდა ვთქვათ, რომ სერგი მესხის აზრით ერმა თავის ისტორიას, როგორც მისი ნაციონალურობის მემატიანეს, მით უფრო იმ დროში და იმ გარემოებაში უნდა მიაქციოს ყურადღება, როდესაც მას გადაშენების საშიშროება ემუქრება. Ну სამწუხაროდ ეს გაფრთხილება არ არის მოკლებული, ვთქვათ, რეალო საფუძველს, იმიტომ რომ სწორედ მე ამ პერიოდში ჩვენ ამაზე სხვადასხვა დროს, სხვადასხვა კონტექსტში კონდა საუბარი, სწორედ ყველაზე მეტი საშიშროება ამ ნაციონალური თვისებების და მიტრეკილებების გაუქმებას ემუქრებოდა. აი უშუალოდ რო წავიკითხოთ სერგი მესხის გამონათქვამი, თითქოს ყველაფერი უფრო გასაგები გახდება. ახლანდელ დროს წერ სერგი მესხი, ქართველებს დიდი მოვალეობა გვაწევს, ხალხი კრიზისულ მდგომარეობაშია ყოვლის მხრით. ერთი უმთავრესი საუნჯე ჩვენი ხალხის აენა ისეთ დღეშია, რომ დღეს თუ ხვალ შეიძლება სრულიად მოსპონ, თუ ვინმე დამცველი და მეპატრონე არ გამოუშდება. განამარტო ენა, აიღეთ სხვა ყველაფერი, რაც რომელსამე ხალხს ხალხად ხდის. აიღეთ მაგალითად ხასიათი, ჩვეულება, მიწა-წყალი და საზოგადოდ მისი ჩვენი ზნეობითი და მატერიალური მხარეები. ყველაფერს გარეშე და შინაური მტრები ემუქრებიან, ყველაფერს დარაჯი და მცველი სჭირდება. Ну, ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი
ძველი ამ ყველაფრის შენარჩუნებისა შეიძლება გამხდარიყო სამშობლოს წარსულის მყარი ცოდნა. ამრიგად 60-იანელთა თაობა ისტორიას თანამედროვე და საზოგადოებრივ ცხოვრებაში სათანადოდ გარკვევისა და სამომავლო გზების გაგნების მნიშვნელობითაც უყურებდნენ, მის ცოდნასვე თვლიდნენ ხალხის ეროვნული ნიშნის შენარჩუნების უტყუარ საშუალებად. Ну, სამწუხაროდ ისიც უნდა ითქვას, რომ ჩვენი ქვეყნის ისტორიული წარსული ჯერ კიდევ არ იყო იმ დროს სათანადოდ გამორკვეული და ჩაყენებული ახალგაზრდა თაობის ღირსეული საქმეებისათვის მომზადების სამსახურში. ამას თვითონ სერგეი მესხის დანანებით აღნიშნავდა და ასეთ პირობებში მისივე თქმით სათანადო ეროვნული მისია უნდა ეკისრა ისტორიულ ლიტერატურას, რომელშიც აისახებოდა ცნობილი ისტორიული მოვლენები, დაფიქსირდებოდა მათი მნიშვნელობა. ამ სახის ფაქტურა მამულიშვილურდა მაღალ მორალურ განწყობას ზრდის ხალხში. მისი გაცნობით საზოგადოება აცნობიერებს ღირსახსოვან ისტორიულ ამბებს და ითავისებს მათ, აღნიშნავდა სერგეი მესხი. ასეთივე მნიშვნელობას აკისრებდა ისტორიულად ჩამოყალიბებულ და შესისხორცებულ ტრადიციებს, ქცევის ფორმებს, რიტუალებს, სახალხო დღესასწაულებისა და ასე შემდეგ ცოდნას გიორგი წერეთელი და სხვები. ძალზე საყურადღებოა და დღეისთვისაც განსაკუთრებით აქტუალურია იაკობ გოგებაშვილის აზრი, რომ მშობლიური ლიტერატურისა და ისტორიის გეოგრაფიასთან ერთად სათანადო დონეზე სწავლება, გარდა შესაბამისი ცოდნის დაუფლებისა, აღსაზრდელთა სწორ მსოფლმხედველობრივ ფორმირებასაც უწყობდა ხელს, რაშიაც იგი საზოგადოებრივი ცხოვრების პროგრესისადმი რწმენასა და მისი განხორციელების რეფორმისტულ გზას გულისხმობდა. ჩვენ ამაზე გვაქვს ქონდა საუბარი რეფორმისტულ გზაზე, ანუ განვითარების მშვიდობიან გზაზე, რომელსაც თერდალეულები აღიარებდნენ, რაც შეეხება ისტორიულ პროგრესს, საზოგადოებრივ პროგრესს, თუ როგორ მიმართულებით წარმოედგინათ თერდალეულებს მისი განხორციელება. Ну, амазе ცოტა ქვემოთ ვიმშელებთ. აი, კერძოდ, რას ეს იაკობ გოგებაშვილი მშობლიური ენის, მშობლიური ლიტერატურის, სამშობლოს გეოგრაფიისა და ისტორიის ცოდნა ყრმაში ნერგავს მხსნელ რეალისტს, რომელიც მას იცავს უნიადაგო ფანტასტიკური გატაცებებისაგან და მტკიცედ აყალიბებს მასში რწმენას, რომ პროგრესისა და საყოველთაო კეთილდღეობის გზით ცვლა შეიძლება მხოლოდ თანდათანობით ნახტომებით ზალადობისა და ყევათა გარეშე. ანუ ამ შემთხვევაში საუბარი არის იმაზე, რომ ისტორიამ გარდა იმისა, რომ ვთქვათ, ეროვნული მნიშვნელობა აქვს, აღმზრდელობითი მნიშვნელობა აქვს, მას ის მნიშვნელობაც აქვს, რომ ისტორიული ფაქტების გაცნობით და ზოგადად ისტორიის გაცნობით ადამიანს უყალიბდება სწორი, ასე ვთქვათ, სამხედველობა და მარადულ ღირებულებებისადმი სწორი ჯანსაღი დამოკიდებულება.